გამარჯობა. ეთერშია სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. მე ეკა მაღალდაძე ვარ. დღეს ამერიკის დედაქალაქიდან ვაშინგტონში მიმდინარე უმთავრეს მოვლენებზე გიამბობთ. ისტორიული და მრავალმხრივ უპრეცედენტო ინაუგურაციის შემდეგ ამერიკის ახალი 46 პრეზიდენტი პირველი გადაწყვეტილებების მიღებას და სხვადასხვა მიმართულებით პირველი ნაბიჯების გადადგმას განაგრძობს. მისი ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი კორონავირუსის პანდემიასთან უფრო ეფექტური ბრძოლაა. ექიმმა ენტონი ფაუჩიმ, რომელიც ახალი პრეზიდენტის მრჩეველი იქნება პანდემიასთან ბრძოლის საკითხებში, ბაიდენის ძალისხმევა შეაქო და თქვა, რომ ის მზადაა მოусმინოს მეცნიერებს და სწორედ მათი რჩევების შესაბამისად მიიღოს გადაწყვეტილებები. ეს საომარი მდგომარეობაა, თქვა დემოკრატმა პრეზიდენტმა თეთრ სახლში გამართული ღონისძიებისას, როდესაც მან პანდემიასთან დაკავშირებულ ბრძანებებს მოაწერა ხელი. მათ შორისაა ტესტირებების გაფართოების, მარაგების შევსების, საერთაშორისო მგზავრობის პროტოკოლების გამკაცრების და უმცირესობის წარმომადგენლებისთვის რესურსების გაზრდის თაობაზე ბრძანებები. ბაიდენის გადაწყვეტილებითვე ამერიკა კვლავ დარჩება ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის წევრი. ექიმმა ფაუჩიმ დაადასტურა, რომ ამერიკა სააგენტოს ფარგლებში მრავალმხრივ ფორმატში იმუშავებს ისეთ საკითხებზე, როგორებიცაა COVID-19-ის პანდემია თუ ჯანდაცვის სხვა საკითხები. ამასთან შეერთებული შტატები პრეზიდენტი ჯო ბაიდენის მართველობით გეგმავს, რომ COVAX-ის საერთაშორისო ჯგუფს შეუერთდეს, რომლის მიზანიც ვაქცინის ღარიბ ქვეყნებზე გადანაწილებაა. ამის შესახებ სწორედ ექიმმა ფაუჩიმ განაცხადა. პანდემიას ამერიკაში 400,000-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ვირუსით დაინფიცირდა 24 მილიონზე მეტი მოქალაქე. ამერიკა ამ მაჩვენებლებით მსოფლიოში ყველა სხვა ქვეყანას უსწრებს. ახალ პრეზიდენტთან ერთად მოვალეობის შესრულებას შეუდგა ამერიკის ისტორიაში პირველი ქალი ვიცე-პრეზიდენტი კამალა ჰარისიც. ბოლო დღეების განმავლობაში ის უკვე არაერთხელ გამოჩნდა პრეზიდენტ ბაიდენის გვერდით. ქვეყნის მეორე პირის ფუნქცია სწორედ პრეზიდენტის მხარდაჭერა, დახმარება და თუ საჭიროება მოითხოვს მისი მოვალეობების გადაბარებაც არის. მართალია, ვიცე-პრეზიდენტს მეორე ჯენტლმენ დაგ ემჰოპთან ერთად 20 იანვარს მისთვის განკუთვნილი რეზიდენცია უნდა დაეკავებინა, მაგრამ ეს უკანასკნელი ჯერ კიდევ რეკონსტრუქციის პროცესშია. სწორედ ამიტომ ჰარისი და ემჰოპი თეთრი სახლის გადასწრულ მდებარე ბლერის სახლში დაბინავდნენ. ეს საპრეზიდენტო სასტუმროდ მიიჩნევა თეთრი სახლის საპატიო სტუმრებისთვის განკუთვნილ ელიტარულ საცხოვრებლად. სანამ ვიცე-პრეზიდენტის 33 ოთახიანი რეზიდენცია მზად იქნება, წყვილი სწორედ ბლერის სახლში იცხოვრებს. ეს არის ადგილი, სადაც ტრადიციულად არჩეული პრეზიდენტები ინაუგურაციის წინა ღამეს რჩებიან ხოლმე. ამერიკის 45 პრეზიდენტს მომავალში შესაძლოა ყველა სამთავრობო თანამდებობის დაკავების უფლება ჩამოერთვას. ეს კი იმ შემთხვევაში მოხდება, თუ ამერიკის სენატი დონალდ ტრამპის იმპიჩმენტს მხარს დაუჭერს. სენატში უკვე დემოკრატების უმრავლესობის ლიდერი ჩაკ შუმერი ამბობს, რომ სენატი საკითხის განხილვას სწრაფად დაიწყებს და გადაწყვეტილებასაც მალე მიიღებს. მართალია, როგორც დემოკრატებს, ასევე რესპუბლიკელებს 50-50 წარმომადგენელი ჰყავთ, მაგრამ გადაწყვეტილებას ხმების თანაბარი რაოდენობისას სენატის პრეზიდენტი, ანუ ქვეყნის ვიცე-პრეზიდენტი იღებს. ვიცე-პრეზიდენტი კი დემოკრატი კამალა ჰარისია. 20 იანვრამდე სენატს რესპუბლიკელები აკონტროლებდნენ. მათი ლიდერი მიჩ მაკონელი იმპიჩმენტის დაჩქარებულ განხილვაზე უარს ამბობდა. თუმცა მაკონელმა ინაუგურაციამდე რამდენიმე დღით ადრე აღნიშნა, რომ პრეზიდენტმა ტრამპმა კაპიტოლიუმზე თავდასხმამდე საკუთარი მხარდამჭერები ნამდვილად წააქეზა. ისტორიული მოსმენები სენატში მომდევნო კვირიდან დაიწყება, თუმცა იმპიჩმენტთან დაკავშირებით ერთი უპრეცედენტო ფაქტი უკვე მოხდა. პირველად ამერიკის ისტორიაში წარმომადგენელთა პალატამ ამერიკის 45 პრეზიდენტის დონალდ ტრამპის იმპიჩმენტი ორჯერ წარმატებით დაასრულა. აქამდე ასეთი რამ არასდროს მომხდარა. წარმომადგენელთა პალატაში კი დემოკრატებთან ერთად დონალდ ტრამპის იმპიჩმენტს რესპუბლიკელების ნაწილმაც დაუჭირა მხარი. დღეისათვის სულ ეს იყო. თქვენ უყურებდით ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივ პროექტს, რომელიც ეთერში ყოველ სამუშაო დღეს გადის. სტუდია ვაშინგტონს. მე ეკა მაღალდაძე ვარ. ჩვენი ამ და სხვა გადაცემების ნახვა ნებისმიერ დროს შეგიძლიათ ვებგვერდზე amerikiskhma.com. სიახლეებისთვის კი თვალი ადევნეთ ჩვენს Facebook-ის, Twitter-ისა და Instagram-ის გვერდებს. დროებით.